ერთი ბატონო. აქენ აქამდე და ეს არის იმ მეწყერებს შორის, რომელსაც უკვე ვაპროექტებთ. ეპიდან გამომდინარე და რაღაც საკეთების მილებს და გადაფოთ დღეს ხულოში უკვე ზარზმიდან გადმოვედით. Რა თქმა უნდა, გრძელდება მშენებლობა, დიდი მოცულობის სამუშაოა შესრულებული. Არის მთელი რიგი გამოწვევები, მათ შორის მეწყერებთან მიმართებაში. Თუმცა მიუხედავად ამ გამოწვევებისა, წელს ვახერხებთ, რომ 10 კილომეტრამდე ასფალტის საფარი მოეწყოს, როგორც ზარზმის მხრიდან, ასევე ხულოს მხრიდან. Კარგი პროგრესი არის ხელოვნურ ნაგებობებთან დაკავშირებით, რომელიც ქმნის კარგ პირობებს იმისათვის, რომ მომდევნო წელს უკვე პროექტი დასრულდეს და შესაბამისად უკვე საფარით უზრუნველყოფილი, ასფალტის საფარით უზრუნველყოფილი ხულო ზარზმის უმნიშვნელოვანესი პროექტი წარმატებით განხორციელდეს და უკვე შევიდეს ექსპლუატაციაში. Ეს საქართველოს ინფრასტრუქტურის მინისტრთან ბატონ ირაკლი ქარცევაძესთან ერთად გავეცანით ხულო ზარზმის გზის მშენებლობის პროცესს. Პირველი ეტაპი დასკვნით ფაზაზეა. Ეს არის მართლაც ისტორიული და ეროვნული მნიშვნელობის პროექტი, საქმე და დარწმუნებული ვარ ყველა ერთად ამ საქმეს ბოლომდე მივიყვანთ და ეს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს გაუჩენს თან მაღალმთიან აჭარას და ზოგადად როგორც აჭარის ასევე სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობას და რეგიონებს. აქტიურად მიმდინარეობს აჭარის და სამცხე-ჯავახეთის დამაკავშირებელი გზის მშენებლობის პროცესი, კერძოდ ზარზმა-ხულოს გზის მშენებლობა. Დღეს მინისტრთან ერთად დავათვალიერეთ ჩვენ ეს მონაკვეთი. Ადიგენის მხარეს ჩინური კომპანია აწარმოებს სამუშაოებს, უკვე დაგებულია დაახლოებით 5 კილომეტრი გზის მონაკვეთი. ძირითადი სამუშაოები, როგორიც არის გაბიონების მოწყობა, მილხიდები, მიწის გრუნტის დამუშავება დასრულებულია. Ამინდების რამდენს მოგცემ საშუალებას, გაგრძელდება სამუშაოები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ 23 წელს სამუშაოები დასრულდება და ჩვენი მოსახლეობა, როგორც სამცხე-ჯავახეთის, ასევე აჭარის მოსახლეობა მიიღებენ ამ უმნიშვნელოვანეს გზას. ეს ასევე მნიშვნელოვანია ეკონომიკური თვალსაზრისით, ტურისტულად დაიტვირთება ჩვენი რეგიონი და ეს არის ახალი სიცოცხლე, როგორც ადიგენისთვის, ასევე მთლიანად რეგიონისთვის და ასევე ჩვენი მოსაზღვრე მუნიციპალიტეტებისთვის, მაგალითად, როგორც არის ხულო.